წელს ემიგრანტებმა საქართველოში რეკორდული რაოდენობის თანხა გადმორიცხეს, მხოლოდ ოქტომბერში ქვეყანა 207 მილიონი დოლარი მიიღო, 10 თვეში კი გასულ წელთან შედარებით 26% მეტი 1.9 მილიონის მოცულობის ფულადი გზავნილი გადმორიცხეს, რდა ფიქსირდება 2019 წელთან შედარებითაც იმ ფონზე, რომ პანდემიის შედეგად დაზარალებული ტურიზმის ინდუსტრია ბოლომდე ვერ აღდგა და ქვეყანაში არც ინვესტიციები შემოდის. საქართველოს ეკონომიკა და ლარის სიმყარე მნიშვნელოვნად არის დამოკიდებული სწორედ ფულად გზავნილებზე, რით აიხსნება ფულადი გზავნილების ასეთი მზარდი ტენდენცია და რამდენად სასურველია ეს ქვეყნის ეკონომიკისთვის. მარიამ ტიტუნიძემ უნდა გაგვაცნოს დეტალები. მარიამ, რატომ გაიზარდა ასე მნიშვნელოვნად პანდემიის პერიოდში ფულადი გზავნილები ემიგრანტებისგან? დიახანა, ფულადი გზავნილების სტატისტიკა ნამდვილად შთამბეჭდავია. მხოლოდ ოქტომბერში საქართველოს გზავნილებიდან 64 მილიონი დოლარით მეტი მიიღო, ვიდრე ტურიზმიდან. წლის პირველ ნახევარში კი სამჯერ მეტი, ვიდრე პირდაპირი უცხოური ინვესტიციებიდან. გზავნილები გამონაკლის მიმართულებაა, რომელზეც პანდემია ნეგატიურად არასახულა. მიმდინარე წლის 10 თვეში ქვეყანამ 1.900 მილიონ დოლარზე მეტი ფულადი გზავნილი მიიღო, რაც არ მხოლოდ გასული წლის მაჩვენებელს აღემატება, პანდემიამდე 2019 წლის 12 თვეში ჩარიცხულ თანხასაც აჭარბებს. რაც შეეხება მიზეზებს, ეკონომისტები გზავნილების ზრდის მიზეზებს შორის მზარდ ემიგრაციას და პანდემიას ასახელებენ. პანდემიამდე ემიგრანტები სამშობლოში ჩამოდიოდნენ და თანხა თავად ჩამოქონდათ, ახლა ძირითადად რიცხავენ, შესაბამისად ეს სტატისტიკაში პოზიტიურად აისახება. მართალია, ფულადი გზავნილები უცხოური ვალუტის შემოდინების და ლარის სტაბილურობას უწყობს მათ შორის ხელს, თუმცა გზავნილებზე მაღალი დამოკიდებულება ქვეყანას მოწყვლად ხდის გარე შოკების მიმართ და ასევე ქვეყნის დაბალ განვითარებაზე მიუთითებს. ფულადი გზავნილები მთლიანი შიდა პროდუქტის 13% აღწევს და ამ მაჩვენებლით საქართველო ღარიბ ქვეყნებს შორის ხდება. გზავნილები გაიზარდა წელს, იმიტომ რომ მიმოსვლა, რადგან ნაკლებად არის ქვეყნებს შორის ამ COVID პანდემიის გამო, ის თანხა რაც ჯიბით შემოდიოდა წინა წლებში და ჩამოდიოდნენ თქვა წელიწადში ერთჯერ ან ორ წელიწადში ერთხელ ემიგრანტები და შემოქონდათ, ეხა ეს თანხები მთლიანად შემოდის ფულად გზავნილებში. ანუ ის რაც აღურიცხელი იყო ჯიბით თანხა შემოდიოდა, გადმოვიდა გზავნილებში და გამოჩნდა სტატისტიკაში და ამიტომ არის ესეთი მნიშვნელოვანი ზრდა, რომ თითქმის 2 მილიარდს უახლოვდება. ნეგატივი ის არის, რომ ქვეყნიდან გადის მოსახლეობა და უფრო ვთქვათ, რომ მაღალანაზღაურება და ან საერთო სამუშაოს ცდილობს, რომ საზღვარგარეთ იპოვოს და ეს თავისთავად არის ნეგატიური. ხა რაც შეეხება თვითონ იმპაქტს, რომ საავტო შემოდინები გოქ, ეს ბუნებრივია პოზიტიურია. იქნება მზარდი გზავნილები, ნუ შედარებით უფრო ზომიერიტებით ალბათ, და იქნება მნიშვნელოვანი კონტრიბუცია ეკონომიკურ ზრდაზე და კურსზე. რაც შეეხება გზავნილებს, ქვეყნების მიხედვით ლიდერი კვლავ რუსეთია. მხოლოდ ოქტომბერში რუსეთიდან 36 მილიონ დოლარზე მეტი გადმოირიცხა, ხოლო 10 თვეში 327 მილიონზე მეტი და რუსეთს მთლიან გზავნილებში 17%-ზე მაღალი წელი უჭირავს. თუმცა ჯამურად ევროკავშირის ქვეყნების გზავნილები რუსეთისას მნიშვნელოვნად აჭარბებს. ოქტომბერში გაზრდილია გზავნილები იტალიიდან, ამერიკიდან, ისრაელიდან და გერმანიიდან, კლება კი ფიქსირდება საბერძნეთიდან, თურქეთიდან და უკრაინიდან. სპეციალისტების შეფასებით პოზიტიურია, რომ რუსეთის წილი გზავნილებში ეტაპობრივად მცირდება და მას ევროკავშირის ქვეყნები ანაცვლებენ, რადგან რუსეთზე დამოკიდებულება საკმაოდ დიდ რისკებს შეიცავს იმ შემთხვევაში, თუ ჩრდილოელი მეზობელი ამ დამოკიდებულების პოლიტიკური მანიპულირების იარაღად გამოყენებას გადაწყვეტს და ამისი მაგალითები საკმაოდ მრავლად გვაქვს წარსული გამოცდილებიდან. გზავნილებზე დამოკიდებული ქვეყანა არის ძალიან მოწყვლადი საგარეო შოკების მიმართ. Ну განსაკუთრებით თუ ავიღებთ იმას, რომ გზავნილები კი ევროპიდან ჩემოდის დიდწილად, მაგრამ მაინც რუსეთი თეთრყვაზე მსხვილ პარტნიორად რჩება, ხო, დღესდღეობით. შესაბამისად დამოკიდებული ხდებით არა მხოლოდ ეკონომიკურ შოკებზე, რასაც რუსეთი განიცდის, ასევე რაღაც პოლიტიკურ ფაქტორებზეც, ხო, რომელმაც შეიძლება გზავნილების შემოსვლა მომავალში შეაფერხოს. ჯამრ გზავნილებში ოქტომბერში ევროკავშირის წილი იყო დაახლოებით 51% და მიუხედავად იმისა, რომ ბოლო პერიოდში რუსეთიდან გზავნილები იზრდება, რუსეთის წილი მაინც 20%-ზე დაბალია. ანუ უფრო დივერსიფიცირებული გახდა ეს გზავნილების წყარო, როდესაც ადრე მაგალითად წინა წლებში მნიშვნელოვნად რუსეთზე ვიყავით დამოკიდებული, როცა ჩვენი გზავნილები 70 და 50% რუსეთზე მოდიოდა. ყოველთვიურად რომ შეხედოთ, არის თვეები, როდესაც აი რომელიმე ქვეყნიდან გზავნილები კვეთრად ეცემა. მაგალითად ოქტომბერში ესეთი იყო უკრაინა, თურქეთი, აი მათ შორის საბერძნეთიდანაც ჰქონდა გზავნილების და თუმცა იმდენად მაღალია სხვა ქვეყნებიდან ზრდა, რომ მთლიანად აბალანსებს.
მართალია ეკონომიკის მინისტრი ამაყობს, რომ ქვეყანაში სიღარიბე ისტორიულ მინიმუმზეა, თუმცა რეალურად ქვეყანაში ყოველი მეხუთე ადამიანი ღარიბია და მათი ნაწილი გამოსავალს სწორედ ემიგრაციაში ხედავს, რასაც მთავრობა ხელს უწყობს ლეგალური დასაქმების პროგრამებით გერმანიასა თუ ისრაელში. ამიტომ უნდა ველოდოთ, რომ ფულადი გზავნილები, მათ შორის ემიგრაციის ხარჯზე, ზრდას განაგრძობს ამომავლოდაც. Მადლობა მარიამ, მარიამ ტიტვინიძემ გაგვაცნოთ, რა განაპირობებს ფულადი გზავნილების მკვეთრ ზრდას. მე შეგახსენებთ, 10 თვეში ემიგრანტებმა საქართველოში 2 მილიარდ დოლარამდე თანხა გადმორიცხეს, რაც ისტორიული მაქსიმუმია.